მას ტომასვით უმცროსი ერქვა. ყველად იჯეის ეძახდა. ბავშვობიდან თოფებითა და ჯარისკაცებით თამაში უყვარდა. ჯარისკაცის პროფესიაზე ოცნებობდა. სკოლის დამთავრების შემდეგ სამხედრო სამსახურში წავიდა. დედალის სვიტი რაღაცას წინასწარ გრძნობდა. ამბობს, რომ ტიჯეის გულთან დაკავშირებული ჯანმრთელობის პრობლემები ჰქონდა და წერაც უჭირდა. მე საერთოდ არ მეგონა, რომ აიყვანდნენ. როდესაც გასასინჯად მივედით, იქ მითხრეს, რომ ყველა დაავადებისთვის სამედიცინო საბუთს მისცემდნენ და ჯარიდან გაათავისუფლებდნენ. ტიჯეი სამხედრო ცხოვრებას ადვილად შეეგუა. წინასწარი მომზადებაც მოწონდა, დედას ეუბნებოდა, რომ მისი ადგილი სწორედ იქ იყო. მაგრამ 2003 წელს ერაყში ჩასვლის შემდეგ ის ომის პირობებით შეშფოთებული დარჩა. დედა ამბობს, რომ ერაყიდან მის სიცოცხლეში ოჯახმა მხოლოდ 4 წერილი მიიღო. მომდევნო ორში უკვე მკურნალობას ითხოვდა. სანამ რამის გაკეთებას შევძლებდი, ის უკვე გარდაიცვალა. ლის სვიტის თქმით, სერჟანტმა ტიჯეი ჯარზე უპატივცემულოდ საუბარში დაადანაშაულა. სერჟანტმა მას ჰამერიდან ჩამოსვლა და ტალახში აზიდვების გაკეთება უბრძანა. თან უთხრა, რომ ტიჯეის ჯანმრთელობაში დარწმუნებული არ იყო და საჭირო თვლიდა მის სამხედრო ყაზარმაში დაბრუნებას. ლის სვიტმა მოგვიანებით განაცხადა, რომ მის ვაჟს ყაზარმაში დაბრუნება უბრძანეს, რაც დაქვეითების ნიშანია. And so his platoon sergeant. ოცმეთაურმა ის გაუშვა და ამის შემდეგ 5 წუთში გასროლის ხმა გაისმა. გარშემო არავინ იყო. მაგრამ მისი სხეული კიბის ქვეშ, ბარაკის შესასვლელთან იპოვეს. In the stairwell outside of the barracks. ტიჯეი ერაყში ორ თვეს მსახურობდა. თავი მან მადლიერების დღეს 2003 წლის 27 ნოემბერს მოიკლა. ის ჯარისკაცების მსგავსად, რომელთა ცხედრებს ომიდან აბრუნებენ, ტიჯეის შედარით დოვერის სამხედრო ძალების ბაზაზე დელავერში ჩამოასვენეს, რათა სახლში დაეკრძალათ. ოჯახ თვითმკვლელობის შესახებ ერთი დღის შემდეგ უთხრეს. დედა დარწმუნებულია, რომ ჯარში მისი შვილის ფსიქიური ავადმყოფობის დეტალები გამოეპარათ. ის ამბობს, რომ მას შემდეგ, რაც ტიჯეი სამედიცინო ანკეტაში თავად დააფიქსირა მენტალური პრობლემები, ჯარმა დადგენილ პროცედურებს იგნორირება გაუკეთა. So there wasn't a screening and there wasn't an assessment. არ ხდებოდა გაფილტრა. არ იყო გაფრთხილება მისი მოძღვრისგან, პირველი სერჟანტისგან. მისთვის იარაღი საერთოდ უნდა ჩამოერთმიათ, რაც არ მოხდა. ამერიკის ხმა ლის სვიტთან საუბრის შემდეგ შეიარაღებულ ძალებს დაუკავშირდა. არმიის პრესპიკერის განცხადებით აუცილებლად მოხდება არაკვალიფიციური ოფიცრების შეცვლა, რომლებიც საკუთარ ჯარისკაცებს არ იცნობენ, არ იციან, რითი იტანჯება ჯარისკაცი და არ ეხმარებიან მას პირადი პრობლემების შემთხვევაში. ბრიგადის გენერალ კოლენ მაკგუაერს ჯარში თვითმკვლელობის აკვეთი ღონისძიებების ხელმძღვანელობა ევალება. ის აღიარებს, რომ ცვლილებები გასატარებელი ჯარისკაცების მოთხოვნების მიხედვითაა, სანამ ძალიან გვიანი არ არის. We also found that many commanders were not sending their soldiers. ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ ბევრი მეთაური საკუთარ ჯარისკაცს დახმარების მისაღებად არც კი აგზავნის. ან შეიძლება ჯარისკაცს პირადი პრობლემების გამო უარის თქმას ვერ ბედავს. გენერალური შტაბის ხელმძღვანელის მოადგილე, გენერალი პიტერ კიარელი, თვითმკვლელობის სერიას შემაშფოთებელს უწოდებს. აბსოლუტურად მიუღებელია ჯარში ისეთი ხალხის ყოლა, ვინც ჩუმად იტანჯება, ვისაც ეშინია, რომ ზემდგომები მას დაცინებენ, ან ფიქრობს, რომ ეს მათ კარიერას დააზიანებს. ექსპერტების თქმით, კონფლიქტებმა სამსახურსა და ოჯახებში თვითმკვლელობის ალბათობა შეიძლება ყველა დეპრესიისკენ მიდრეკილ ადამიანში გააჩინოს. ფსიქიატრი რობერტ ურსანო ამბობს, რომ თავარია ოჯახის წევრები დეპრესიის მსვლელობას დააკვირდნენ. დეპრესიული ადამიანები თვითმკვლელობის ყველაზე მაღალი რისკის ქვეშ არიან. მაგრამ როდესაც მკვეთრი ნიშნები არ არსებობს, სუიტების მსგავს ოჯახებს ერთადერთი საფიქრალი ის რჩებათ, თუ რა უნდა გაეკეთებინათ ამ პროცესის შესაჩერებლად. რა არ მივეცი, როდესაც იზრდებოდა. მას ისეთი ადგილი ჭირდებოდა, სადაც უსაფრთხოდ იქნებოდა. And resiliency to have been able to რომ ეთქვა ეს ტკივილი და იმედგაცრუება გაივლის. This
amount of despair and pain that I'm in right now will pass. And I can get through. მე ამას დავძლევ. ლისვიტი ფიქრობს, რომ ტიჯეის თვითმკვლელობაზე ღია საუბრებით მას სხვების დახმარება შეუძლია და ისინი უსაზღვრო დარდისგან ხსნას იპოვიან. ირინა ცერცვაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.